დღეს შოპინგის დღე გვაქვს. სალამი ყველას. ლევისის მაღაზიაში ვარ, Levi's-ის და უბრალოდ მინდა ფასები გაგიზიაროთ და მერე თქვენ თვითონ მიხვდებით იაფია თუ ძვირი. მოკლედ Levi's-ის მშვენიერი შარვალი. მოდელი რა მოდელია 555, ანუ მომწონს, არის 100 დოლარი, მაგრამ ტადამ! ჩვენ გვაქვს 40%-იანი ფასდაკლება, ანუ 60 ლარი იღებს რა ფაქტიურად რა, 60 დოლარი რა. აი ესეთი მშვენიერი კურტკა გვაქვს. 140 დოლარი. Yeah, all good, thanks buddy. 140 დოლარი, ანუ მინუს 40%, 85 დოლარი. აი შეხედეთ, თბილი 85 დოლარი, ანუ 85 ლარი. 85 ლარად თბილისში ლევისის კაი კურტკას იყიდი, მე ეჭვება. მინიმუმ 200 ლარი გინდა ალბათ. მე მგონი ლევისი და ტანსაცმელი უფრო იაფი კანადაში არის ვიდრე საქართველოში. რავი, სხვა რაღაცებით შევადაროთ. დროებით.